ღიად ვისაუბროთ აი ამგვარი ტიპის შეხვედრებზე. ყოველკვირეული დისკუსია პირდაპირ აგროგარემოში. რამდენად შეიძლება გაერთიანების შემთხვევაში უფრო ნაკლები დანახარჯით მეტი მოგების მიღება. თუ ამას ჩვენ გამოვიყენებთ სწორად, ჩვენ როგორც გვემბრძანეთ, შეგვეძლება ჯერ დავაკმაყოფილოთ პირველ რიგში საკუთარი ადგილობრივი ბაზარი და შემდეგ უკვე ვფიქროთ ექსპორტზე. კვირის მთავარი ამბავი ვრცლად და სიღრმისეულად, თქვენი ჩართულობით. ერთადერთი თავდაცვის საშუალება ცირეგლეხობის კონკრეტიკაზე ვილაპარაკოთ. ფართო მასებმა უნდა გაიგო. დარეკეთ პირდაპირ ეთერში და დასვით შეკითხვა თქვენთვის აქტუალურ საკითხზე. პირდაპირ აგროგარემოში. მოგესალმებით, ტრადიციულად 4 შაბათ საღამოს 8:30-ზე ეთერშია გადაცემა პირდაპირ აგროგარემოში. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ერთ-ერთ იმ საჭირო საკითხზე, რომელიც ხშირად გვესმის ხოლმე ჩვენი გადაცემების თუ ფერმერებისგან, როგორც არის სანერგე მეურნეობები, ზოგადად სარგავი მასალა, ასე ვთქვათ, ხემცენარეები და ასე შემდეგ, მათი სერტიფიცირების პროცესი. ჩვენი სტუმრები კი იქნებიან ბატონი გიორგი ნიპარიშვილი, USAID-ის სოფლის მეურნეობის პროგრამის ღირებულება და ჯაჭვის სპეციალისტი, და ბატონი ნოდარ ხატიაშვილი, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამეცნიერო კვლევით ცენტრის დირექტორის მოადგილე. დიდი მადლობა ბატონებო, რომ მოიცალეთ და მოგზანდით გადაცემაში. ბატონო ნოდარ, თავდაპირველად თქვენგან დავიწყებ, ასე ვთქვათ, ვისაც შეხვედრივართ ფერმერებს, ეს იქნებოდა გასვლებზე თუ წერენ რაღაც გარკვეულ საკითხებს. ყველას აქვს პრობლემა, ამას წინათ გავიხსენებ, კენკრის მწარმოებელთა ასოციაციიდან ჰქონდა ზუსტად ეს საკითხი, რომ საქართველოში რთულად ღიარა შეუძლებელია თითქმის სერტიფიცირებული ენერგების შოვნა. არ არსებობს თითქმის სერტიფიცირებული სანერგეები, სადაც ეს ენერგები გამოყავთ. რა ეტაპზეა საქართველო ამ მიმართულებით და რა პრობლემების წინაშე ვდგებართ? მით უმეტეს ძალიან ბევრი პროგრამა არსებობს, დანერგე მომავალი, ასე შემდეგ და სხვადასხვა მიმართულების სოფლის მეურნეობის, რომლებიც ხელს უწყობენ, რომ ფერმერებმა სწორედ ხარისხიანი მოსავალი მიიღონ. აი ეს რამდენად თანხვედრაში? კი ბატონო, მოგესალმებით, თქვენს მაყურებელს მივესალმები. მოდით ტერმინებზე შეთანხმდეთ, იმიტომ რომ გასაგები იყოს უფრო, თქვენ თქვით აი ჩივის ასოციაცია, რომ სერტიფიცირებული ენერგი. თვითონ სერტიფიცირება გავარკვიოთ, პროცედურა, თქვენ ბოლოში მერე თქვით სიტყვა ხარისხი. ანუ სერტიფიცირებული ხარისხიანი ენერგი ვერ ნახეს. ამავდროულად ეს ენერგი იქნება სათესლე მასალა, იქნება გასამრავლებელი მასალა, იქნება თუ ნებისმიერი სხვა პროდუქტი. მას უნდა კონდეს ხარისხი, ხო? და ხარისხი საყოველთაო განმარტებით საერთაშორისო სამრეწველო ორგანიზაციით, ეს არის მომხმარებლის დაკმაყოფილების დონე. ანუ მომხმარებელი ეძებს ხარისხიან პროდუქტს, იმიტომ რომ დაიკმაყოფილოს მისი მოთხოვნა, რაცა. შესაბამისად, სერტიფიცირება, ეს არის პროცედურა, რომლის საშუალებითაც შესაბამისობის შეფასება ხდება ამ თუ იმ პროდუქტის, მათ შორის ენერგი იქნება, სათესლე მასალა თუ სხვა ნებისმიერი პროდუქტი, სტანდარტთან, ანუ სტანდარტი ჩამოყალიბებულია, როგორი უნდა იყოს თესლი, სარგავი მასალა, პური, ღვინო, რა ვიცი, ნებისმიერი პროდუქტი, და ამ ჩამოყალიბებულ მახასიათებლებთან სტანდარტში არის მოცემული, ნორმატიულ დოკუმენტში თუნდაც სტანდარტი არ იყოს, ხო? ჩამოყალიბებულია მახასიათებლები და სერტიფიცირება, ეს არის პროცედურა, როცა ჩვენ ვნახულობთ, შეესაბამება თუ არა ესა თუ ის პროდუქცია აი ამ მონაცემებს. ეს მონაცემები შეკრებილია მომხმარებლისგან ფაქტიურად. მომხმარებელი, რასაც თხოულობს ბაზარზე, ის ყველაფერი ჩამოყალიბებულია აი ამ მოთხოვნებში, როგორი უნდა იყოს. ამიტომ სერტიფიცირებული განსაკუთრებით ენერგიებში რო არ აგვერიოს, სერტიფიცირებული კატეგორიაც არსებობს ენერგიის და სიტყვა სერტიფიცირებას შევცვლით შესაბამისობის შეფასებით. ანუ შესაბამისობის შეფასება ვიხმაროთ შეფასების დროს, იგივე სერტიფიცირება შეიძლება დავარქვათ, მაგრამ თვითონ სერტიფიცირება ცალკე კიდე ენერგიის კატეგორიაა. ამიტომ მართალია პირდაპირ აი ორი აზრის გარეშე რო ვთქვათ, რომ სერტიფიცირებული ენერგი მართლა არ არსებობს საქართველოში, იმიტომ რომ ეს არის ჩვეულებრივი ენერგიის ზედა კატეგორია.
იმის ზევით მოდის საბაზისო და იმის ზევით კიდევ წინა საბაზისო. ეს არის უმაღლესი კატეგორიის გასამრავლებელი მასალა, რომლისგანაც მე იწარმოება და მრავლდება ესა თუ ის კულტურის ჯიში. ჩემ სცენარებში სამყნობი ძირი, ხო? ხო, ანუ წინა საბაზისო და საბაზისო მასალიდან ჩვენ ვიღებთ გასამრავლებელ მასალას, რომელიც მე ერთდება, ხო? საძირე, საგვირთე მასალა ერთმანეთთან და ვიღებთ ნერგს. ნერგი უკვე შეიძლება იყოს სერტიფიცირებული და მერე მოდის ჩვეულებრივი ნერგი. ჩვეულებრივი ნერგის კატეგორიაც მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში ნერგის წარმოების დიდი გამოცდილებაა, ეს ჯერ კიდევ ძველი დროიდან, ბევრი მეწარმე მართლაც აწარმოებს და მართლაც შეიძლება ენდო კარგ პროდუქტს, მაგრამ არ არის შეფასების სისტემა, არ იყო ყოველ შემთხვევაში. როდესაც მისი საქმიანობის შეფასება მოხდებოდა, მოხდებოდა მისი აი ამ პროდუქტის შეფასება, რასაც ის მერე ბაზარზე უშვებს და გამოაქვს, და ამ სისტემის შესავსებად სამინისტროს დიდ სტრატეგიულ გეგმაში პირდაპირ ეწერა, რომ სერტიფიცირების სისტემის ჩამოყალიბება თესლისა და სარგავი მასალის წარმოებაში, ეს არის მართლაც უპირველესი ამოცანა, იმიტომ რომ აქედან იწყება სოფლის მეურნეობა და კარგი ბაღი და კარგი მოსავალი და კარგი სვეძახი და ხა, ნუ ხარისხიანი მოსავალი და ხარისხიანი ბაღი და ის რასაც მომხარებელი თხოვს და ამ დროს მომხარებელი არის თვითონ წარმოებელი, ვისაც ნაკვეთი აქვს და ბაღი მოყავს და ერთოვანი კულტურები მოყავს, მას უნდა შეეძლოს მისი უფლება ბაზარზე იპოვოს ხარისხიანი პროდუქტი. და ამ ხარისხის დამადასტურებლად, რა თქმა უნდა, გაიცემა დოკუმენტი, რომელსაც ჰქვია სერტიფიკატი, და ამ პროცესს, შესაბამისობის შეფასების პროცესი, რასაც ვეძახით, ეს უნდა ჩატარდეს. ეხლა ვინ უნდა ჩაატაროს, როგორ უნდა ჩაატაროს, რატომ უნდა ჩაატაროს, ეს მეორე საკითხია. ჯერჯერობით, მაგალითად, აი ამ პროცესის დაწყებიდან და ამ პროცესის დანერგვა საქართველოში სამეცნიერო კვლევით ცენტრმა დაიწყო 2015-ში. ჩვენ დავიწყეთ კანონზე მუშაობა, რა თქმა უნდა, ესეც დონორი ორგანიზაციების დახმარებით, იმიტომ რომ ჩვენს მეგობრებს დასავლეთიდან უფრო ვენდობით, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ვიცით, მაგრამ მათი სიტყვა უფრო გადამჭრელია და მათი რჩევით, მათი დახმარებით ჩვენ დავიწყეთ კანონზე მუშაობა. საქართველოში 2019 წელს კანონს არეგულირებს სერტიფიცირება. კანონი, რომელიც არეგულირებს სასოფლო სამეურნეო კულტურათა თესლისა და სარგავი მასალის წარმოებას. ოღონდ ერთი პროცედურაა კანონში წერია სავალდებულო სერტიფიცირებას დაქვემდებარებული. დღეს საქართველოში ეს სავალდებულო არ არის. მაგრამ იქვე კითხვა გაჩნდება, თუ სავალდებულო არ არის, რატო ვაკეთებთ? სახელმწიფო, რომელიც ახორციელებს უამრავ პროექტებს, მათ შორის დონორი ორგანიზაციების სოფლის მეურნეობაში, ეს იქნება დანერგემომავალი, რომელსაც სახელმწიფო ახორციელებს, სხვა პროექტები, რომელსაც დონორი ორგანიზაციები ახორციელებენ, ამ პროექტის განხორციელების დროს სახელმწიფო იძლევა სტიმულირების მექანიზმი, რა არის? გეხმარები მე შენ რაღაცის ყიდვაში. მე თუ რაღაცის ყიდვაში გეხმარები, სახელმწიფო თვითონ უნდა იყოს დარწმუნებული, რომ ხარისხიანს ყიდულობს. და რა რჩებათ საქართველოში, თუ სისტემა არ არის სერტიფიცირების, ანუ შესაბამისობის შეფასების, გამოდის, რომ მე ფული შემიძლია გადავიხადო მხოლოდ და მხოლოდ უცხოურ პროდუქციაში, რომელსაც მოყვება შესაბამისობის შეფასების დოკუმენტი, რომელსაც მოყვება ეტიკეტი და დარწმუნებული ვარ, რომ ხარისხიანია. აქედან გამომდინარე, ზუსტად ეს იყო დავალება, რომ ჩვენთან შექმნილი იყო საქართველოში სისტემა, რომელიც შეძლებდა შეფასებინა აი ეს პროდუქტი, რასაც ჰქვია თესლი და სარგავი მასალა. ეს 2019 წელს ხორბალი და ქერი კულტურები გახდა სავალდებულო, მათი თესლი სათესლე მასალა და არა კონკრეტულად მოსავალი. აქ ჩაგერთვებით, ჩვენ ყავდა ხორბლის მწარმოებელთა ასოციაციაც, რომელმაც აღნიშნა, რომ კი არსებობს, მაგრამ ცოტა რთულად არის ბაზარზე, მაინც თვითონ მომხმარებელსაც კი უჭირს გაერკვიოს, რომელია სერტიფიცირებული, რომელი არ არის. ეცეთ რა, თუ მომხმარებელს უჭირს, ესე იგი ეტიკეტირებული არ არის პროდუქტი. შესაბამისობის შეფასება, ანუ სერტიფიცირება ყოველთვის თავდება პროდუქტის ეტიკეტირებით. ანუ პროდუქტი, რაშიც ის არის, ანუ
შეფუთული, მას უნდა ქონდეს ეტიკეტი და რა თქმა უნდა მეწარმეს, ვინც ხიდის ამას, მას უნდა ქონდეს სერტიფიკატი. Ну, სხვადასხვა модуლებია, შეიძლება მხოლოდ ეტიკეტი ქონდეს, ზოგიერთ ქვეყანაში სერტიფიკატი არ ქონდეს და ასე შემდეგ, მაგრამ ეს დოკუმენტი უნდა ქონდეს. ეს სირთულე არ არის. სირთულე რაშია, იცით? სერტიფიცირება თვითონ პროცედურა რა არის? იცის მეწარმე რა უნდა აკეთოს, მახასიათებლები განსაზღვრულია. მეწარმე მეც რო აკეთოს, როგორ უნდა აკეთოს, ესეც განსაზღვრულია, ანუ ამის ნორმები არსებობს. და მეწარმე უნდა დაემორჩილოს ამ წესებს. Да შემოწმებელი, ანუ მასერტიფიცირებელი, შესაბამისობის შეფასებელი ორგანო ამას აფასებს, მართლა ასე გააკეთა თუ არა. ჩვენ რო წარმოვიდგინოთ, რა ძირითადი მახასიათებლები გააჩნია სარგავ მასალას. ორი აი რომ მოვაქციოთ გლობალურად, ეს პირველი, ეს არის მისი სიჯანსაღე, ხო? ჯანსაღი უნდა იყოს მასალა. ანუ მისი მდგომარეობა ვირუსი არ უნდა იყოს, დაავადებული არ უნდა იყოს და ასე შემდეგ. და მეორე მახასიათებელი ის უნდა იყოს ის, რის დეკლარაციასაც ვაკეთებ. ანუ ჯიში უნდა იყოს წმინდა. ანუ მე როცა ვიყიდი ვაშს, ის მარტო ვაშლიკი არ უნდა იყოს, კონკრეტული ჯიში, რომელსაც ვყიდულობ. იმიტომ რომ ჩემთვის ის არის მისაღები, ხა სამეცნიერო კვლევითი ცენტრი უზარმაზარ საქმიანობას ეწევა ჯიშების საქართველოსში ადაპტაციის კუთხით, გამორჩევის კუთხით, მაგრამ შეხედეთ რა ხდება, ასე რო იმუშაო წესებით, შეიძლება ცოტათი ზედმეტი შრომა დაგჭირდეს. Да материалуратац рагаца იქნება გასაღები რომ დაიცვა ეს პირობები რომლებიც გაწერილია ხო ამ ნორმებში აქედან გამომდინარე ის თუ კი გვერდზე არ არის ადმინისტრირება ან კონკურენცია რომელიც განასხვავებს ამ ორ პროდუქტს მეწარმე რომელსაც შეუძლია სერტიფიცირების გარეშე დადოს თავის პროდუქტი და ამას რომელსაც შეუძლია სერტიფიკატი დადოს ამ შემთხვევაში და ეს განსხვავებული იქნება ზუსტად ამ დოკუმენტით, თორემ თვალით ხო ვერ ვარჩევთ ჩვენ. აი ეს ამის ადმინისტრირება რომ ბაზარზე არ გაჩდეს. Ну არ მომბო ფალსიფიცირებული, შეიძლება არ გააკეთა შესაბამისობის შეფასება, კარგი პროდუქტია, მაგრამ მან თავის თავს დაუდასტურა მხოლოდ მოხმარებელი როგორ ენდობა. აქ უკვე დობის საკითხი, ან ვიყიდი, ან არ ვიყიდი. მე ბევრი შეხვდები, შეხვედრია, როდესაც ვეუბნები, რომ აი ამ ბაღიდან არ შეიძლება მაგალითად ნერგის ყიდვა, იმიტომ რომ დარღვეულია აბსოლუტურად ყველა პროცედურა, რომელიც ნერგის წარმოებისთვის არის აუცილებელი. მიწა არ არის შემოწმებული, იქ ნერგი არის, მაგალითად ვაზის ნერგია, ვაზის რიგებს შორის არის ჩარგული ეს ახალგაზრდა ყლორტები. რომელიც დაავადებას იღებს ხო ამ ძველი ვენახიდან და ასე უამრავი ნიუანსია. ამიტომ ეს სისტემა, სერტიფიცირების სისტემა, რომელიც ჩვენ პრინციპში აპრობაციას გავაკეთეთ, ხო, ასე ხო არ არის, რომ ჩვენ თავზე მოვახვიეთ მეწარმეებს, იცი რა, გინდა თუ არა. დღეს ნებაყოფლობითია ეს პროცესი. დღეს სავალდებულო არ არის და 2024 წლამდე არც იქნება სავალდებულო 2024 წლიდან, იმიტომ რომ ჩვენი გამონდებლობა უახლოვდება ევროკავშირს და თუ გვინდა ვიცხოვროთ იმ დიდ ოჯახში, უნდა მოვიქცეთ და ვიშრომოთ ისე როგორც ისინი. შესაბამისად ეს იქნება სავალდებულო. სხვათაშორის ქვეყანა შეუძლია აირჩიოს და სავალდებულო არ გახადოს. მე ვფიქრობ, რომ იქ სადაც დიდი კონკურენცია შეიძლება სავალდებულოება არც იყოს საჭირო, იმიტომ რომ სერტიფიკატი თვითონ გაძლევს შენ საშუალებას, რომ კონკურენტუნარიანი იყო. შენთან რა თქმა უნდა მოხარებელი მოვადა შენგან, მე საეჭო პროდუქტს არ ვიყიდი. ამ დროს შეიძლება საეჭოც არ არის, მაგრამ არაფრით არ არის დადასტურებული. ეს პროცედურა დაიწყო სამეცნიერო კვლევითმა ცენტრმა, კანონი შეიქმნა, კანონქვემდებარე აქტები, მაგრამ კანონქვემდებარე აქტებს კიდევ მოყვება უამრავი დოკუმენტი, რომელიც ცენტრმა შეიმუშავა. ეს არის მახასიათებლები თითოეული კულტურის მიხედვით. ეს არის ის მენეჯმენტი, რომელიც უნდა იყოს სანერგე მეურნეობაში. პლუს ამ სისტემის შემოწმების დოკუმენტი, ანუ როგორ უნდა იმოქმედოს საველე ინსპექტორმა, რომელიც მოვა. საველე ინსპექტორი მთელი წელი ხო არ დაждდება სანერგეში და არ გააკონტროლებს რას აკეთებს. ამიტომ დოკუმენტირება უნდა ისწავლოს, ხო? სანერგე მეურნეობამ. იმ ყველა ოპერაციის, რასაც თვითონ აკეთებს და შეფასებელი ჩვეულებრივად რომ არისო სუბიექტური, მასაც გაწერილი აქვს რა უნდა შეამოწმოს. აღნიშნავს ამას და მერე აკეთებს დასკვნას, რომ შეესაბამება ეს სტანდარტს თუ არა. ბაზარზე მივიღებთ ჩვენ ხარისხიან პროდუქტს და ისევ ამბობ, ხარისხი ეს არის მოხმარებლის მოთხოვნის დაკმაყოფილების დონეა, ხო? ხარისხი სხვა არაფერი არ არის ახლა. მე უნდა დავკმაყოფილდე იმ პროდუქტი და მე კონსტიტუციური უფლება მაქვს ბაზარზე მქონდეს არჩევანის საშუალება და
ვიპოვო ხარისხიანი პროდუქტი. ჩვენ გავალთ ცოტა ხანში რაღაც გარკვეულ ტიხარზე, მაგრამ მანამდე მინდა გითხოთ, ანუ რამდენად აქვს ამ კანონს ძალა იმისი, რომ ეს იყოს სავალდებულო ან არასავალდებულო? აი ეს კანონით არის გაწერილი თუ ეს უკვე რაღაც შემდეგ ნორმატიული აქტი არის? კანონი, გეტყვით, კანონი ეხება აბსოლუტურად ყველა სასოფლო-სამეურნეო კულტურას, მაგრამ ერთი დათქმა არის კანონში. ეხება მხოლოდ სავალდებულო სერტიფიცირებას დაქვემდებარებულ კულტურებს. ესეთები რომლებიც? ანუ და თავრობა კანონი კია, იმიტომ რომ კანონი ჩარჩოს გვაძლევს. სულიყო კამათი კანონი გვინდა თუ არ გვინდა, როგორ არ გვინდა, 4 ევროპული დირექტივა გაერთიანდა შიგნით. ჩვენ ერთ კანონში, რომელიც დაიწყეთ სათესლემასალად, შიგნით მოვაქციეთ მარცვლეული კულტურები, მარცვლეული კულტურებიდან დაიწყო ზედათ ხორბლიდან ეს ასე ვთქვათ პროექტი და პირველი რაც იყო ჩვენ მეხორბელთა ასოციაციას, მეხორბელთა თესლის წარმოებლებს შევხვდით და აპრობაცია გავაკეთეთ. დღეს საქართველო და თვითონ საქართველოში მეწარმეები არიან თუ არა მზად მიიღონ ეს სისტემა. ეს სისტემა ხო უნდა გააცნობიერონ, რომ მათი დახმარება კი ქვია ინსპექტირება შემოწმებას, მაგრამ ექიმი რო გამოწმებს, ესეც ინსპექტირება ხო ორგანიზმის. ხო გინდა ჯანმრთელი იყო, შესაბამისად გინდა ხარისხიანი პროდუქტი. ინსპექტირება მოიცავს ზუსტად ამის შემოწმებას და იღებ ხარისხიან პროდუქტს. და კანონმა მისცა მთავრობებს, მოდით ასე ვთქვათ, ნებისმიერ მთავრობას, ვინც იქნება უფლება, რომ შეადგინოს ცალკე სია სავალდებულო სერტიფიცირებას დაქვემდებარებული კულტურების. ანუ მთავრობა შეუძლია გადაწყვიტა, მთავრობა მაგალითად, ვინაიდან სტრატეგიული მნიშვნელობის იყო ხორბალი და ქერი, დღეს ქერის სათესლე მასალა არის სავალდებულო სერტიფიცირებას დაქვემდებარებული. დანარჩენი სასოფლო-სამეურნეო კულტურების და მათი ჯიშები, მათი თესლი და სარგავი მასალა არის ნებაყოფლობით სერტიფიცირების პროცედურაში და აი თვითონ მეწარმეს უნდა გავაგებინოთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ნებაყოფლობითია, წარმოიდგინეთ დღეს მეწარმე, რომელიც მართლა კარგად მუშაობს, იცის ყველაფერი, გამოყვა შენ ამ სისტემაში ნებაყოფლობით, ჩვენ მივედით, ნახეთ ყველაფერი რიგზია, ყველა თითოეულ ნერვს მივეცით ეტიკეტი, ის კატეგორია მივანიჭეთ, რასაც იმსახურებს, რა თქმა უნდა, და მან ბაზარზე გაიტანა ეს პროდუქტი. და ამიჯერეთ, იმიტომ რომ კონკურენციაა და ნახავთ რამდენი სანერგეებია. ამ კონკურენციაში ის უფრო გაყიდის თავის პროდუქტს. დღეს აი დანერგემომავლის პროექტი ძალიან მოეხმარა აი ამ სისტემის ჩამოყალიბებას, იმიტომ რომ სახელმწიფო სტიმულირებას აკეთებს ნერგებში, ხო, მეწარმეს ეხმარება, შედის საგრანტო ნაწილში და ეხმარება ნერგის ყიდვაში და სახელმწიფო ამბობს, იცით რა, მე მოგეხმარებ ნერგის ყიდვაში, მაგრამ შენ ნერგი იყიდე პირველი ეტაპი, ეს იყო კვალიფიციური სანერგიდან. და პირველი ეტაპი, რომ თუ გინდა ჩვეულებრივი ნერგის წარმოება, ჩვეულებრივი ნერგის წარმოება და შემდეგ სხვა ზედა კატეგორიის ნერგების, პირველი ეტაპი ეს სანერგისთვის არის კვალიფიკაცია. უნდა შეფასდეს მისი კვალიფიკაცია და ეს კვალიფიკაცია მარტივი არ არის. მას აქვს თავისი მოთხოვნები, ესე ჩვენი მოგონილი არ არის, რა თქმა უნდა. ჩვენ არაფერს არ ვიგონებთ, ხო? ეს არის აპრობირებული ყველა განვითარებულ ნორმალ ქვეყნებში, რომელიც არსებობს დღეს, ეს ევროპაში იქნება, ამერიკაში თუ სხვაგან. და აი ეს პირობები უნდა დააკმაყოფილოს სანერგემ. მინდა გითხრათ, რომ თანაც ჩვენ უცებ არ დავდეთ ეს პირობები და ეს მოთხოვნები, მაქსიმალური მოთხოვნებია და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ეტაპობრივად მეწარმეებთან ურთიერთობით, დიალოგით, შეკრებებით, ტრენინგებით ნელ-ნელა ავწიეთ თამასა, ანუ თამასა ხარისხის. დღეს მივედით იქამდე, რომ აბსოლუტურად ყველა ის მოთხოვნა, რაც საერთაშორისო სტანდარტში, საერთაშორისო მოთხოვნებში არსებობს, ეს მოთხოვნები უკვე სავალდებულოა იმ სანერგემეურნეობებისთვის, ვისაც უნდა, რომ პროექტში მიიღოს მონაწილეობა და მისგან ბენეფიციარმა, ვისაც სახელმწიფო ეხმარება საგრანტო კომპონენტით, მიიღოს, იყიდოს მისგან. შესაბამისად ეს სანერგეები დღეს ჩვენზეა და ჩვენი სამეცნიერო-კვლევითი ცენტრის სამსახური, სერტიფიცირების და სტანდარტების სამსახური აკეთებს აი ამ სანერგეების შეფასებას. რა თქმა უნდა, პროცესი რთულია, ჩვენ ყველაფერს ვერ გავწყვეტებით და
მინდა გითხრათ, რომ აი ამ სისტემის ჩამოყალიბებაში, მეწარმეების ტრენინგებში და ყველა სხვა ოპერაციებში, რაც აუცილებელია, ძალიან გვეხმარება დონორი ორგანიზაციები, როგორც ყოველთვის USAID ალბათ იცის ჩვენ მასვენელმა, რა დახმარება მოდის ამერიკელი ხალხისგან, FAO იგივე საერთაშორისო სოფლის საერთაშორისო ორგანიზაცია ისიც და მათ იციან ამის მნიშვნელობა, იციან ექსპერტები, რომლებიც უცხოეთიდან ჩამოდიან, ტრენინგებს ატარებენ და ეხმარებიან, მათ გაცნობიერებული აქვს და იციან მნიშვნელობა ამ სისტემის შექმნის და რა მივიღეთ შედეგად დანერგე მომავლის საწყის ეტაპზე 90-ზე მეტი სანერგე იყო რეგისტრირებული. დღეს აი ამ გამორჩევით ნელ-ნელა დარჩა სადღაც 40-მდე სანერგე, მაგრამ ეს რიცხვი იზრდება, იმიტომ რომ სანერგეები, რომელიც მოყვებიან აი ამ სისტემას, რომლებიც ასუფთავებენ, ასე ვთქვათ, თავის საწარმოს, რომლებიც აკმაყოფილებენ, ანალიზებს აკეთებენ, პლუს უკვე შემოვიდა იქ დოკუმენტირების სისტემა ამ ყველაფრის, პლუს ჩაერთო უკვე სოფლის მეურნეობის სურსათის სააგენტო, რომელიც ჩვენ თქვით, რომ ძირითადი მახასიათებელი ამ კულტურების, მრავალწლოვანი კულტურების რა არის, ეს არის და ნერგის, ეს არის მისი სიჯანსაღე, ხო, ფიტოსანიტარული მდგომარეობა. ისინი ჩაერთნენ, უკვე გამოვა ალბათ უახლოეს მომავალში მთავრობის დადგენილება, სადაც ფიტოსანიტარული კონტროლი იქნება სავალდებულო ამ სანერგეების და ჯიშური კონტროლი უკვე სერტიფიცირების ორგანო, რომელიც განახორციელებს. ჩვენ იმ თემას ახსენეთ, ამ თემა ძალიან დიდია, იცით რა. ორი ერთი საათიც კი არ ყოფნის ამ გადაცემაში ხოლმე. ერთი საათი მარტო იმისთვის უნდა, რომ გააცნობიეროს მეწარმემ და გააცნობიეროს მომხარებას, ალბათ გაცნობიერებული აქ თქვენ ნებისმიერ პროდუქტს რო ყიდულობთ, თუ გაიგებთ რომ სერტიფიკატი აქვს, უ ალბათ კარგი იქნება. მაგრამ გააჩნია ვინგასე ეს სერტიფიკატი, ამასაც მნიშვნელობა აქვს. ეს კიდე სხვა თემაა. კი ბატონო, ამასაც შევეხებით, უნდა უბრალოდ გადავიდეთ. კი ბატონო, გადავიდეთ. თქვენ ახსენეთ დონორი ორგანიზაციების დახმარება და მართლა ჩვენმა მაყურებელმაც იცის და არაერთი პროექტის ფაქტებში გვიჩვენებია დონორი ორგანიზაციების მიერ ხარდაჭერილი ესა თუ ის საკმაოდ პერსპექტიული პროექტი. ამ შემთხვევაში მინდა ვნახოთ ლაგოდეხში ერთ-ერთი სანერგის, პატარა სანერგის ისტორია და შემდეგ უკვე USAID-ის ამერიკელი ხალხის დახმარებით შექმნილ ამ სისტემაზე ვისაუბროთ და ბატონ გიორგისთან გავაგრძელებთ უკვე ინტერვიუს. შეგვიძლია ვნახოთ ეს პატარა. სწავლობდი აგრარულ უნივერსიტეტში, ჩემი სწავლის პერიოდში გადაწყვიტე ერთწლიანი გაცვლითი პროგრამით ამერიკის შეერთებულ შტატებში წასვლა. როდესაც შტატებში ვიყავი, ჩემი ძირითადი მოვალეობები იქ იყო სწავლა და მუშაობა, რომელიც შეეხებოდა კენკროვანი კულტურების სანერგე მეურნეობას და კენკროვანი კულტურების ფერმას. გადავწყვიტე იგივე ანალოგიური სანერგე გამეკეთებინა საქართველოში და მოკლედ საქართველოს არეალი რო ავიღე, ნახევრად სუბტროპიკული კლიმატი შევარჩი ამ ყველაფრისთვის. თავიდან ჩვენ ვფიქრობთ, რომ გავკეთებინა მხოლოდ და მხოლოდ კენკროვანი კულტურების სანერგე, მაგრამ მოთხოვნიდან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ ეს სანერგე მეურნეობა თავიდან ყოფილიყო კენკროვნების და პერიოდის შემდგომ უკვე გავკეთებინა მთლიანად სხვადასხვა ხეხილის მიმართულებით სანერგე მეურნეობა. USAID სოფლის მეურნეობის პროგრამა მოგცა საშუალება განგვეხორციელებინა ჩვენი იდეები. საომალოდ ვაპირებთ, რომ გავაშენოთ პლანტაცია კონტეინერული სისტემით, რადგანაც როგორც მოგიხსენებათ, ლაგოდეხში არ არის მჟავე ნიადაგები, აქედან გამომდინარე კონტეინერში ხელოვნური ნიადაგის საშუალებით გავაკეთებთ მოცვის პლანტაციას. ამ მეთოდით მოცვის პლანტაციის გაშენება ადგილობრივ მოსახლეობას უფრო მეტ შემოსავალს მისცემს სხვა კულტურებთან შედარებით. საომალოდ სანერგე მეურნეობის ტერიტორიაზე ვაპირებთ ინვიტრო ლაბორატორიის მოწყობას, რაც საშუალებას მოგცემს სხვადასხვა კულტურები, ანუ სხვადასხვა კულტურების სარგავი მასალები მივაწოდოთ ჩვენს ადგილობრივ მომხმარებლებს, როგორც უვირუსო ნერგები. ჩვენ ახლა ვნახეთ ერთ-ერთი ახალგაზრდის სანდროს სანერგე მეურნეობა ლაგოდეხში. ბატონ გიორგი, ეს პროგრამა USAID-ის ხელშეწყობით ხორციელდება.
და წარმოადგენს იმ ღირებულებათა ჯაჭვის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთ საწყის ეტაპს. Რამდენად ბატონმა უნდა მოახსენა კიდევაც დონორი ორგანიზაციების დახმარებები არაერთხელ. Იმ ქვეყნებმა, ვთქვათ, იგივე ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, რომელმაც გამოია გარკვეული ეტაპები განვითარების სოფლის მეურნეობის და ასე შემდეგ, საკმაოდ კარგად იცის აი სწორედ ღირებულებათა ჯაჭვი სოფლის მეურნეობაში რამდენად მნიშვნელოვანია. Რა არის ეს ძირითადი პროგრამები ახლა, რომელსაც ახორციელებს USAID ამ მიმართულებით და შემდეგ უკვე გადავიდეთ იგივე სისტემებზე, რომელსაც ნერგავთ. И батоном მოგესალმებით. Моდი დავიწყოთ იქიდან, რომ USAID-ის სოფლის მეურნეობის პროგრამა მუშაობს გარკვეულ ღირებულებათა ჯაჭვებში. ეს არის კენკროვნები, კაკლოვნები, კურკოვანი და თესლოვანი ხილი, მალფუჭებადი ბოსტნეული, ციტრუსი და კულინარიული მცენარეები. ჩვენ 2-ოდე წლის წინ გავაკეთეთ სანერგეების კვლევა და სარგავი მასალის ბაზრის კვლევა, რამაც დაგვანახა საჭიროება, რომ დახმარებოდით ამ სექტორს და პირველ რიგში დაუკავშირდით სამეცნიერო კვლევით ცენტრს და ასოციაციონ სააგენტოს და ჩვენი საერთაშორისო კონსულტანტის დახმარებით დავიწყეთ ეს ინიციატივა ამ სახელმწიფო სტრუქტურებთან ერთად. შესაბამისად, თქვენ აი საუბრობთ კიდეც შემუშავეთ ჟურნალები, რომელშიც დიდი წვლილი მიუძღვის კვლევითი ცენტრის სერტიფიცირების დეპარტამენტს და ეს ჟურნალები არის ფიტოსანიტარული, სარგავი მასალის მოძრაობის და სანერგის სამუშაოების კადრები ნახო სამ ჟურნალების საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო მეთუმეტეს თვითონ სისტემურადაც როგორც არის ეს საკმაოდ ეხმარება ფერმერს, ზოგადად მიყვეს და ეტაპობრივად ყველაფერი აწარმოოს ამ აღწევის. რა თქმა უნდა, ჩავატარეთ რამოდენიმე ტრენინგი კვლევით ცენტრთან ერთად და სანერგე მეურნეობებს, დამსწრე სანერგე მეურნეობებს ჩვენ ეს გადავეცით უსასყიდლოდ იმ მცირე სასაჩუქრე ინვენტართან ერთად, რომელიც მათ გამოადგება თავის სანერგე მეურნეობებში. ეხლა უკვე ბატონინოდარი ალბათ დამეთანხება, უმრავლესობა სანერგე მეურნეობებს აიყენებს ამ ჟურნალებს და ერთ-ერთი კვალიფიციურობის მისანიჭებლად დოკუმენტი არის სწორედ ეს ჟურნალები და სამომავლოდ ეს ჟურნალები გამოადგებათ ამ სანერგე მეურნეობებს, რომ ჩაერთან სერტიფიცირების სქემაში. რაც შეეხება თვითონ ჩვენი პროგრამის დახმარებას, როგორც კერძოდ სანერგე მეურნეობებს, ჩვენ შარშან გამოვაცხადეთ ცალკე კონკურსი კონკრეტულად სანერგე მეურნეობებისთვის და განაცხადი შემოვიდა რამოდენიმე ათეული სანერგე მეურნეობიდან და ჩვენ დღესდღეობით ყავს 9 გრანტის მიმღები სანერგე მეურნეობა. ერთ-ერთი მეურნეობა არის, როგორც სიუჟეტში ნახამაყურებელმა, კოოპერატივი ქართული ენერგები. Да, ეს საგრანტო დახმარება მოიცავს სანერგე მეურნეობების აღჭურვას, როგორც ვთქვათ, მანქანადანადგარებით, მოწყობილობებით თუ ინვენტარით, რაც აუცილებელია თანამედროვე სანერგის გამართული მუშაობისთვის, ასევე მოიცავს ტექნიკურ დახმარებას, როგორც არის სწავლებები, ტრენინგები და ასე შემდეგ. ერთ-ერთი მიმართულება და ერთ-ერთი აქტივობა იქნება ჩვენი ბენეფიციარი სანერგე მეურნეობების წახვანა სასწავლო ტურზე საზღვარგარეთ, რათა მან ნახონ იმ სანერგეების გამოცდილება ისეთ ქვეყნებში, სადაც სერტიფიცირების სტანდარტი უკვე დანერგილია და დიდი ხანია მუშაობს. კი ბატონო. რამდენად ვთქვათ, გრძელვადიანი იქნება ეს პროგრამა, შეუძლია თუ არა შემდეგაც კიდევ ჩაერთონ სანერგეები ან რა სიტუაციებს ვთქვათ ეს დახმარება? ეს არის ფერმერის მიერ თანამონაწილეობის გარკვეულ კომპონენტად? დიახ, ამ ეტაპზე ჯერჯერობით კიდევ ერთი რაუნდი, ასე ვთქვათ, სანერგე მეურნეობებისთვის არიგეგმება. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ვაფინანსებთ მხოლოდ ისეთ სანერგე მეურნეობებს,
რომლებიც სამომავლოდ 2024 წელს დააკმაყოფილებენ სერტიფიცირების იმ სავალდებულო მოთხოვნას, რომელსაც მათ წაუყენებს სახელმწიფო და რეალურად და სამწუხაროდ ნაკლებია, ანუ ცოტა ასეთი სანერგეების რაოდენობა, თუმცა ტექნიკური დახმარების კომპონენტში ჩვენ ღია ვართ ყველა სანერგე მეურნეობისთვის და ჩვენ შეგვიძლია ტექნიკური დახმარება როგორც ჩვენი ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო კონსულტანტების მეშვეობით. კი ბატონო, აქვე დავამატებდი, რომ სანერგეების კომპონენტი ასევე არის დანერგე მომავალში. ალბათ იციან ჩვენმა ბენეფიციარებმა, რომ სახელმწიფოც ეხმარება არსებულ სანერგეებს აი ამ კომპონენტით, ამასაც იგივე სახელი ჰქვია დანერგე მომავალი. დიახ, და ამას არის სანერგის კომპონენტი. ჩვენ დანერგე მომავალთან თანამშრომლობთ, მემორანდუმი გვაქვს გაფორმებული და თქვენ როგორც ახსენეთ, ვთქვათ, თანამონაწილეობის კომპონენტში შეუძლია მეწარმეს დანერგე მომავალშიც მიიღოს მონაწილეობა და ჩვენს პროგრამაშიც ერთად და თანამონაწილეობის ვთქვათ თანხა დააბალანსოს. აჰა, კი ბატონო. რამდენად მნიშვნელოვანია, აი პრინციპში კი ვისაუბრეთ ბატონო დათა, მაგრამ ორი შემთხვევაში ქვეყნის ზოგადად ეკონომიკისთვის იმის ვთქვათ, მე ჩვენ ყოფილი გადაცემის დასაწყისში ვსაუბრობდით, რომ მე პირადათაც ჩვენი სხვადასხვა გადაცემის სიუჟეტებიც ყოფილა სხვადასხვა ასე ვთქვათ ფართობებზე, სადაც მეწარმეები ყიდულობენ ვთქვათ ესპანეთიდან ენერგიებს, თურქეთიდან ენერგიებს და ამაში გადის, ნუ გარკვეულწილად ქართული ვალუტა. რამდენად დაეხმარება ეს ეკონომიკასაც შემდეგში, როდესაც გვექნება იგივე ჯანსაღი ენერგი, სერტიფიცირებული ენერგი, ხარისხიანი ენერგი, ბატონმა ნოდარმა სხვადასხვა კლასიფიცირება შემოგდავაზა და აი ეს რამდენად შეუწყობს ასევე ეკონომიკას? რა თქმა უნდა, ჩვენ მოკლევა რომ ჩავატარეთ, მაშინ დაიდო სტატისტიკა, რომ რამოდენიმე მილიონი ლარის ღირებულების ენერგი შემოდის სახელმწიფოში, აქედან არც თუ ისე მაღალი ხარისხით გამოირჩევა იმპორტირებული ენერგიის რაღაცა რაოდენობა და კატეგორია და რა თქმა უნდა ეს გადინება არის ეროვნული ვალუტის საზღვარგარეთ და ის ფაქტი, რომ საქართველოში იწარმოებოდეს სერტიფიცირებული ენერგი ერთის მხრივ პერსპექტივას აჩენს, რომ თუნდაც ჩვენ რეგიონში და მეზობელ ქვეყნებში გავიტანოთ სარგავი მასალა, იმიტომ რომ ამას უკვე ექნება შესაბამისობის სერტიფიკატი, რომელიც მას სერტიფიცირებელი ორგანოს მიერ იქნება გაცემული და აღიარებული იქნება მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში. ასევე ეს იქნება ხარისხიანი და საბოლოოდ ეს აისახება პირველად მწარმოებლებზე, თვითონ ფერმერებზე, იმიტომ რომ ეს არის გრძელვადიანი ინვესტიცია. ეს ხო არ არის სარგავი მასალა რაღაც ერთწლიანი, თქვათ ხეხილში ხო, ერთწლიანი ინვესტიცია, რომ სიტყვაზე წელს უკმაყოფილო ვართ რაღაცა ენერგიით და გაისად სხვა ჩავარგოთ, ხო? ეს შეუძლებელია, იმიტომ რომ ძალიან დიდ ფინანსურ დარახარჩებთან არის ეს დაკავშირებული და შესაბამისად ხარისხიანი ენერგი საწინდარია ხარისხიანი და უხვი პირველადი პროდუქციისა. თუნდაც აი წელს უპრეცედენტოდ დიდი რაოდენობის ხეხილი გავიდა საქართველოდან, თუნდაც კურკოვანი ხილი, თესლოვანი ხილი ექსპორტზე და რა თქმა უნდა, ქვეყანაში ნაწარმოები ხარისხიანი ენერგი საბოლოოდ აისახება ქვეყნის ეკონომიკას. ეს კვლევაში თუ იყოს, ვთქვათ, რამდენად ზრდის პროდუქციას იგივე ხარისხიანი ასე ვთქვათ საძირეზე მოყვანილი თვითღირებულებას, ხო? თვითღირებულებას, ასევე მოსავლიანობას რამდენად ზრდის, რამდენი პროცენტით, ასე ვთქვათ. ანუ თვითონ ეს შეუძლებელია გავიგოთ, იმიტომ რომ თუ ის არ არის ხარისხიანი, მაგალითად საძირე სადედეთა საძირე საკვირტეთა სადედეს აქვს თავის ექსპლუატაციის ვადები. სხვადასხვა დონორი ორგანიზაციების მეშვეობით რამოდენიმე წლის წინ და ზოგი 10-15 წლის წინ შემოვიდა ეს სადედე მცენარეების სარგავი მასალები და ის რა თქმა უნდა იმას ჰქონდა შესაბამისობის სერტიფიკატი და ის იყო 100% ასე ვთქვათ ნაყოფიერი. თუმცა
ბატონო და დამეთანხმება რომ ამ SDD ბაღებს აქვს თავის ექსპლუატაციის ვადები. ის ბაღი იმ ექსპლუატაციის ვადას რო გაცდება, ის კარგავს თავის პროდუქტიულობას და შეუძლებელია შეიძლება საერთოდ აღარ კონდეს მოსავლიანობა იქიდან აღებულ ნერგს შეიძლება რამოდენიმე წელი კიდე კონდეს, ანუ ეს ერთგვარი ის არის რა, ანუ მე დავამატებ აი თქვენ ეკონომიკაზე თქვით. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ამ სისტემის შექმნის ერთია რომ ქვეყანაში გაჩნდა ხარისხიანი პროდუქტი და შემილია ვიდო. თუ ქვეყანაში მუშაობს სანდო სისტემა სერტიფიცირების, ეს ისე ვაზოგადებ არა მარტო თესლი და სარგავი მასალა ნებისმიერ ამაში. ინვესტორი დებს ფულს, მოდის საქმიანობს საქართველოში, იმიტომ რომ იცის რომ აქედან შეუძლია წაიღოს სანდო დოკუმენტი, რომელთაც გავა ნებისმიერ ბაზარს. შესაბამისად პრეცედენტი არის უკვე ნებაყოფლობით სერტიფიცირებით აგრო აგრიჯორჯია დასავლეთში არის ასეთ ინვესტიციებს შექმნილი თხილის სანერგე კომპანია, რომელსაც ჩვენ ნებაყოფლობით პრინციპზე უკეთებს სერტიფიცირებას და ენერგი გადის უკვე ექსპორტზე საქართველოს. ეს რამდენად მხოლოდ სახელმწიფოს პრეროგატივა იქნება, თუ შეიძლება მასერტიფიცირებელი ორგანო იყოს კერძო თქვათ კომპანია. სახელმწიფო ყოველთვის პრინციპი როგორია? სახელმწიფო ერთვება იქ, სადაც უჭის სექტორს. ვინაიდან ჯერ ფართოდ არ არის გაშლილი სისტემა და ბევრი მოთხოვნა სერტიფიცირებაზე არ არსებობს, აქ კერძო სექტორი რო გააჩინოს აკრედიტებული ორგანოები, რომლებიც შესაბამისობის შეფასებას გააკეთებენ, არ არსებობს. შესაბამისად ჩვენ პირდაპირ დებულებით გვევალება, რომ სერტიფიცირების სისტემა დავნერგოთ და სერტიფიცირების ეს სისტემა ავამოქმედოთ. ეს როდესაც გაიშლება და დიდი მოთხოვნა იქნება, ჩვენ ვფიქრობთ და ასეთი პოლიტიკაა ჩვენი სამინისტროდანაც, რომ ეს ფუნქციები თვითონ ინსპექტირების შესაბამისობის შეფასების ფუნქციები გადაეცეს ასოციაციებს, გაერთიანებებს. ანუ გავიდეს სახელმწიფოს. რა თქმა უნდა, სახელმწიფოს დარჩება კონტროლის მექანიზმი, რომ შეამოწმოს, რომ სისტემა მუშაობს და ყველაფერი რიგზია. ეს გაცილებით იოლი იქნება, იმდენი ძალისხმევა არ დაჭირდება, რომ თვითონ სანერგეში მიხვიდე. შეამოწმე, ანუ ავტორიზაციას უკეთებ ორგანოს. ისიც თვითონ დაინტერესებულია, რომ მისი წევრები ასოციაციის მუშაობდნენ ხარისხიან პროდუქტზე, ამიტომ თვითონ ამოწმებენ, წარმოიდგინეთ, თავიან წევრებს და ჩვენ უბრალოდ დარჩებით ორგანოთ, რომელიც ამას გაუწევს. შეიძლება აღრიცხვას, ხო, ვალდებულება იქნება ალბათ აღრიცხვის, სახელმწიფო უნდა იცოდეს რა ქვეყანაში, ხო, ეკონომიკის ინფორმაციას დიდი მნიშვნელობა აქვს და სტატისტიკას, რამდენი წარმოება. ეს სისტემა, აი ეს ფუნქციები ნელ-ნელა გადაეცემა, რა თქმა უნდა, ასოციაციებს და რა თქმა უნდა კერძო სექტორს, შეფესებსაც ნებისმიერს, თუ კი დაადასტურებენ თავიანთ კომპეტენციას. აკრედიტაციის მეშვეობით ბევრი ინსტრუმენტია ამის. კერძო სექტორს შეეძლება შექმნას მასერტიფიცირებელი ორგანო, როგორც შექმნილი არის დღეს სხვა, იცით, ლაბორატორიები კერძო ასურსაჩი და ასე შემდეგ. ანალოგიურად ასევე შეიძლება იყოს აკრედიტაცია, რა თქმა უნდა იმუშაოს და ხელს პირიქით, ეს მისასალმებელი იქნება. საერთოდ კერძო სექტორმა უნდა იმუშაოს. ისევ ამბობ, სახელმწიფო ერევა იქ, სადაც გაჭიროება. და ამიტომ ვინაიდან ეს სისტემა, ხო, ჯერ ცნობიერება მეწარმეების იმ დონეზე, რომ სერტიფიცირებული პროდუქტი. თქვენ, მე უკვე მაგალითები მაქვს, მაგალითად, სავალდებულო სერტიფიცირების სისტემა, რომელიც მეთესლეობაში მუშაობს უკვე ხორბლის და ქერის შემთხვევაში, უკვე მაგალითებია საქართველოში, როდესაც შემოდიან ინვესტორები და აქ უკვე აფინანსებენ საწარმოებს თესლის წარმოებებს. აი მაშინ, ეხლა რამხელ ამბავია ქვეყნისთვის, ინვესტორი მოდის, იცის, რომ გამართული სისტემა, იცის, რომ აღიარებული დოკუმენტი შეუძლია წაიღოს, სანდო დოკუმენტი, იმიტომ რომ ჩვენც ხო პარტნიორები გვამოწმებენ რამდენად სწორად მუშაობთ. აი დიდი დახმარება ზუსტად USAID-ის, FAO-ის ექსპერტები მოდიან და უკვე უთითებენ, იცით რა, საქართველოში ეს სისტემა კარგად მუშაობს, თავის შემოწმების მექანიზმები აქვს და მათ შეუძლიათ ბაზარი გახსნან, ხო? ეხლა სახელმწიფო ხო ვერ გახსნის, იქაც კერძო სექტორმა უნდა იყიდოს. ის კერძო სექტორი უცხოეთში, სადაც ექსპორტზე მიდის პროდუქტი, უნდა დარწმუნდეს, რომ საქართველოში სისტემა, რომელიც აფასებს ამ პროდუქტის ხარისს, არის სანდო. ამ შემთხვევაში
ძალიან ეფექტურად შეგვიძლია გამოვიყენოთ ის, რომ ევროკავშირის ბაზარი ჩვენთვის გახსნილია და ბევრი შეღავათები გვაქვს და ასე შემდეგ. კი ბატონო. ბატონო, და რამდენად გაწვდება თვითონ უწყების, ვთქვათ, იგივე კადრების რაოდენობა, მოითხოვს თუ არა ეს დამატებას, იმიტომ გარკვეულწილად ემატება რაღაც გარკვეული ფუნქციები, რომელიც მან სახელმწიფო უნდა მართოს. ანუ ხო არ გამოიწვევს ეს იმას, გვახსოვს და ხშირად ბევრ გადაცემებშიც ვამბობთ, რომ იყო პერიოდი, როდესაც სულსაცუნებლობის მიმართულებით ძალიან უკან დაიხია გარკვეულმა მაკონტროლებელმა ორგანოებმა, თუმცა დღეს საკმაოდ ბევრი შტატია სურსათის ეროვნულ სააგენტოში, მაგრამ მაინც კიდევ საკმარისი არ არის იმისთვის, რომ აი კიდევ ხო არ დაემატება რაღაც ტვირთად ხო არ დააწყება სახელმწიფო. ხო, ეხლა ცოტა გადაუხედავ თემას, კი ბატონო. ანუ სახელმწიფო უნდა დაიტოვოს ზედამხედველობის მექანიზმები. ბოლო შედეგი ყოველ შემთხვევაში ასე იქნება. გააჩინოს ნოტიფიცირებული ორგანოები, აკრედიტებული ორგანოები, მაგრამ გააჩინოს ახლა ძალით ვერავის ვერ დავალდებულებ. აი ზუსტად ამ სქემით, როგორც მივდივართ აი აქ, სტესისა და სარგავი მასალის შემთხვევაში. აქ უკვე შეიქმნა ასოციაცია, მეწარმეები გაერთიანდნენ. ასოციაცია შეიქმნა, მენერგეთა ასოციაცია, როგორც ვიცი. აი ჩვენ ფატაშორის ერთ-ერთი მიმართულება დაგობრივი ასოციაციების დახმარება. ამ ასოციაცია შეუძლია ფუნქციები, რომელიც ეხება აი ამ სანერგე მეურნეობების შემოწმებას, ანუ კონტროლის მექანიზმები წაიღოს. სახელმწიფოს ისევ ვამბობ, დარჩება ზედამხედველობის ფუნქცია სისტემაზე და აღრიცხვა, ხო ესენი? რა თქმა უნდა, სისტემა თავისთავად მართავს, ესენი თავისივე წევრებს აკონტროლებენ. ჩვენ სახელმწიფოს დარჩება ზედამხედველობის ფუნქცია ამ შემთხვევაში. ისევე ნებისმიერ სხვა შემთხვევაში, როდესაც სახელმწიფო იწყებს კონტროლს, ეს არის დიდ ხარჯებთან დაკავშირებული. ამიტომ ჩვენ დღეს 6 პიროვნება მუშაობს აი ამ დეპარტამენტში. რა თქმა უნდა, თქვენი თქვით, რომ ცოტა 6 კაცი, რომელიც საქართველოში 90 სანერგეს უვლის. კი, დატვირთვა არის, მაგრამ ჩვენ ვიხმართ განსაკუთრებით, როცა საჭიროა სპეციალისტებს, იმიტომ რომ სამეცნიერო კვლევით ცენტრს ყავს შესანიშნავი სპეციალისტები ყველა კულტურების მიმართულებით, როგორც ეწოვანი, ბოსტნეული, მრავალწოვანი კულტურები, ვაზი, როცა საჭიროა ჩართვა ექსპერტის, პლუს აგერ შემოდის სურსათის ააგენტო, რომელიც ფიტოსანიტარული მდგომარეობა ისედაც ვალდებულებაა და უკვე ჩაერთვება საქმეში, იმიტომ რომ ფიტოსანიტარული მდგომარეობას ნახავს ასესი, რომელსაც ყავს თავისი კონტინგენტი, და ფიქრობ, რომ იმ ნაკლებ რისკიან სუეძახი, მე ვამბობ უნებლობის ხრით, თორე სახელმწიფო რა თქმა უნდა ყოველთვის იტოვებს, როცა დიდი რისკია პროდუქტის უნებლობის კუთხით, იქ მესამე მხარე ჩართოს, იქ აკრედიტაცია მოიშველიოს, აქ შეიძლება მომავალში თვით დეკლარაციაზეც გადავიდეს. იმიტომ რომ ცნობიერება თუ ამაღლდება, ხარისხი თუ ამაღლდება და გვეცოდინება. მთავარია, რატო ერევა სახელმწიფო ამ ეტაპზე, რომ მოხმარებელი დღეს მაინც კერძო სექტორს საქართველოში ნაკლებად ენდობა და ამბობს, რომ სახელმწიფო აკონტროლებს ალბათ უფრო კონტროლის მეტი საშუალება. აი სწორედ გიორგის მინდა ვკითხო, მე რამდენადაც ვიცი, ბატონმანო დაგმართ ეს ახსენა კიდევაც, რომ ეტაპობრივად ეს უნდა გადავიდეს გარკვეულწილად ასოციაციების ფუნქციებში. რამდენად ეს არის დასავლური პრაქტიკა, მე რამდენადაც ვეცნობი ხოლმე ამერიკის სოფლის მეურნეობის სააგენტოს, ასე ვთქვათ, ახალ ამბებს. მსგავსი, ასე ვთქვათ, ფუნქციები ძირითადად ასოციაციების არის. საქართველოში, ვთქვათ, USAID-ის ხელშეწყობით ასოციაციების კომპონენტზე რო ვისაუბროთ, რამდენად მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, ნუ ამას ალბათ დრო გვიჩვენებს, ეს ფუნქცია, ვთქვათ, ასოციაციების კომპეტენციაში გადავა თუ არა, თუმცა ჩვენი პროექტის ფარგლებში გვაქვს, როგორც აღნიშნეთ, დარგობრივ ასოციაციებზე დახმარების მიმართულება, რა თქმა უნდა, ჩვენს ღირებულებათა ჯაჭვებში, და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ ვეხმარებით საქართველოს ენერგიის მწარმოებელთა ასოციაციას, რომელიც შარშან შეიქმნა და
რეალურად ეს იყო ერთ-ერთი შედეგი იმ ინიციატივის, რასაც სერტიფიცირება ქვია. აღნიშნულ ასოციაციას ჩვენ პირველ ეტაპზე მოუმზადეთ მცირედი მარკეტინგული პაკეტი და ახლა ვმუშაობთ ამ ასოციაციისთვის სტრატეგიული გეგმის შემუშავებაზე. ეს გეგმის დაწერა აქტიურ ფაზაშია და სავარაუდოდ გაზაფხულზე იქნება ამ გეგმის პრეზენტაცია. ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი ამ სტრატეგიული გეგმის იქნება დაცული ჯიშების, სელექციონერების მიერ დაცული ჯიშების საქართველოში ჩამოტანა და შესაბამის სანერგე მეურნეობების დაკავშირება ამ სელექციონერებთან. თქვენ იცით, რომ სოფლის მეურნეობა ძალიან სწრაფი ტემპებით ვითარდება და ბაზარზე ჩნდება ახალი ჯიშები, ახალი სახეობები, რომელიც განსაკუთრებული პროდუქტიულობით გამოირჩევა და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ერთ-ერთი პერსპექტიული მიმართულება ჩვენი პროექტის ფარგლებში და ზოგადად სანერგიებისთვის იქნება დაცული ჯიშების ჩამოტანა და დარეგისტრირება. ძალიან სტრატეგიული გეგმა. აი, რამდენად შეიძლებათ, ალბათ ამ გეგმაში არის ამაზეც საუბარი, თქვათ იგივე ქართველ ენერგიის მწარმოებლებს კონკურენცია გაუწიონ, თუნდაც თურქულ ენერგიებს და ასე შემდეგ. ანუ ამის მოყვანა ხარჯთა ეფექტურობა რამდენად? რა თქმა უნდა, სანერგეს ზოგადად აქვს სტანდარტი, მუშაობის სტანდარტი და შიდა სტანდარტი. ეს არ არის მხოლოდ სერტიფიცირება, ხო? ეს არის შიდა სტანდარტი დაწყებული აგრონომიის კუთხით, დამთავრებული იგივე სანერგის ბუღალტერიით, რომელიც აბსოლუტურად სხვა დონეზეა, თუნდაც იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში. თუ სანერგე მეურნეობები დანერგავენ ამ სტანდარტს, ხო, ამ მუშაობის სტანდარტს და იმ ეთიკას, რაც დასავლურ ქვეყნებშია აპრობირებული, რა თქმა უნდა შეეძლებათ, რა თქმა უნდა. და როგორც წეგანა აღნიშნეთ, ქვეყნის ეკონომიკისთვისაც ძალიან პერსპექტიული იქნება. მე ვფიქრობ, რომ ადგილობრივად წარმოებული სერტიფიცირებული ენერგი, ხარისხიანი ენერგი უფრო იაფიანი იქნება, იაფი იქნება და ხელმისაწვდომი ადგილობრივი ფერმერისთვის და რა თქმა უნდა შესაბამისი ხარისხიც ექნება. კი, რადგანაც აი ხშირად გვესმის ხოლმე, რომ თქვა თურქეთში იმდენად ინდუსტრიული წარმოება გარკვეული პროდუქციის, რომ იქიდან იმდენად იაფი შემოდის, რომ აქ ქართულ ფერმერს აღარ უღირს რაღაც. სწორედ აი ეს არის, რასაც ბატონი ნოდარი საუბრობდა, თურქეთიდან თუნდაც შემოტანილი და სხვა ქვეყნებიდან შემოტანილი ენერგიც არ არის იმ ხარისხის და თვითონ პირველად მწარმოებელი ფერმერიც ვერ ხვდება, ალბათ ბატონი ნოდარი დამეთანხმება, რა საბუთი უნდა მოყვეს და ის საბუთი, რომელიც მოსდევს, ხო, ფერმერისთვის არის რაღაცა პირობითად საბუთი, მაგრამ ის საბუთი რა ხარისხის დამადასტურებელია, იმას შემდეგ ყურადღებას აღარ აქცევენ. შესაბამისად არის შემთხვევები, როდესაც იმპორტირებული ენერგია, დიახ, არის იაფი, მაგრამ ის არის ძალიან დაბალი ხარისხის. სამწუხაროდ. კი ბატონო. ბატონო, და ადგილობრივი ჯიშების, ვთქვათ, გაკვირწილად ესე ცნობილ, ვთქვათ, ვაშლის ჯიშებს, ხლის ჯიშებს, კატლის და ასე შემდეგ, რომელიც ქართულმა ფერმერებმა საკმაოდ კარგად იციან, ამათ გარკვეული სტანდარტი აქვთ საერთაშორისო, ხო, ალბათ რაღაც იგივე, ვთქვათ, ნერგებს და ასე შემდეგ. თუ არსებობს ქართული ჯიშების რაღაც გარკვეული სერტიფიცირება, ან ამ მათი სანერგეში უკვე რაღაც გარკვეული წარმოების სისტემა თუ? სერტიფიცირება ექვემდებარება ყველა კულტურა და ყველა ჯიში, მათ შორის ადგილობრივი ჯიშები. თქვენ იცით, ეს უკვე ცალკე დიდი თემაა, სოფლის მეურნეობის სამეცნიერო-კვლევითი ცენტრი დაფუძნდა თავის დროზე აგროქართუს ბაზაზე, სოფელ ჯიღაურაში არის გაშენებული უზარმაზარი კოლექცია, როგორც ვაზის, ისე ხეხილის. ნუ ვაზი ცნობილია ჩვენი მაყურებლებისთვის, ალბათ ყველა მიცის, რადონის კოლექცია ეს და რა მნიშვნელობა აქვს ამას. ჩვენთვის იქ 500-ზე მეტი ჯიშია ქართული შეკრებილი. ნუ
შეიძლება ვთქვათ, რომ საქართველოს ერთ-ერთი დიდი მარგალიტია, რომელიც ის და იქ ფაუს პროგრამის მეშვეობით იწყება ზუსტად ამ ქართული ოაზის ჯიშების საბაზისო, წინასაბაზისო მასალის შექმნა, რომ რეგიონებში, იქ ხო შექმნილია ყველა რეგიონის ჯიშები, მეგრული, ყახური, სვანური და იმერული და ასე შემდეგ, რომ სამეცნიერო კვლევითი ცენტრიდან უვირუსო მაღალი კატეგორიის წინასაბაზისო სადედე მასალა გავიდეს ფერმერებში და დაიწყონ ამ ქართული ვაზის ჯიშების მოშენება. შესაბამისად იგივე ხდება ხეხილოვანი კულტურების შემთხვევაში. აბსოლუტურად ჩვენი პირველი უპირველესი დავალება სტრატეგიიდან სამინისტროს და ალბათ ეს მოდის საერთაშორისო შეთანხმებებიდან ადგილობრივი გენოფონდის ადგილობრივი ჯიშების მოძიება, დამაგრება, შენარჩუნება, შენახვა, გაძლიერება, როგორც მემცენარეობაში, ისე მეცხოველეობაში, ეს არის ჩვენი სამეცნიერო კვლევითი ცენტრის უპირველესი ამოცანა. ეს გამომდინარეობს კლიმატური ცვლილებებიდან, იმიტომ რომ იცით, იცვლება, ამიტომ ადგილობრივი ჯიშები ხასიათდება მეტი შემგუებლობით კლიმატთან, მეტი შემგუებლობით დაავადებების მიმართ, რეზისტენტულობით და ასე შემდეგ, უამრავი უპირატესობა. ეს არის ჯიშები, რომლებიც მომავალში შეიძლება გამოდგეს სელექციაში, ამიტომ მათ მოვლა, პატრონობა ჭირდება და ეს ყველაფერი კეთდება სამეცნიერო კვლევით ცენტრში. და რას ვაკეთებ? ეს ჯიშები საერთაშორისო ცნობილი რო გახდეს, პირველი და მთავარი სერტიფიცირების სისტემის შექმნაში იწყება კატალოგიზაციით, მათი აღწერით, საერთაშორისო დისკრიფშენებით, ანუ საერთაშორისო დისკრიფშენები არსებობს, რომლის მიხედვითაც ყველა კულტურა უნდა აღიწეროს, დახასიათდეს ყველა თავისი თვისებებით, ხო? როგორც ვიზუალური თვისებებით, ისე გემონური, ისე დაავადებებისა და უამრავი. ეს კეთდება სამეცნიერო კვლევით ცენტრში, გამოსულიც არის აი ამპელოგრაფიული წიგნი ვაზის ჩვენმა დირექტორმა პატონმა ლევანმა ამბოსა, იცით, ხო? ეს ყველაფერი კატალოგი ოფიციალურად შექმნილია წელს, მაგალითად 26 ვაზის, ქართული ვაზის ჯიში ოფიციალურ კატალოგში, რომელიც შექმნილია იმ კანონიდან გამომდინარე მინისტრის ბრძანებით. მინისტრის ბრძანებით შედის ყველა კულტურა ამ კატალოგში. შესაბამისად შევა ეს ქართული ჯიშები, რომლებიც დახასიათდება ხეხილი, ვაზი, ბოსტნეული, ხო, ქართული ადგილობრივი ჯიშები მაქვს, ისევე მებოსტნეობაში ლობიოს ჯიშები, სიმინდის ჯიშები, ხორბალი. ხორბალის 5 ენდემი უკვე შესულია ამ კატალოგში და კატალოგში შედის, რატო ზოგი გვაკრიტიკებს, რატო ეს ენდემები, სახეობები ქართული? იმიტომ რომ ისინი ხდება ბაზარზე ბიზნესის წარმოების საშუალება. იმიტომ რომ ქართულ ხორბალს ისეთი შესანიშნავი თვისებები აქვს, ხო, რომ გაჩნდა ინტერესი მათი სათესლე მეურნეობა წარმოების და შემდგომ გამრავლების. ისე რომ აბსოლუტურად იგივე შეიძლება ვთქვათ, იგივე ელის ხეხილოვან კულტურებს, მრავალწლოვან კულტურებს, ზვას და ასე შემდეგ, რომლებზეც დიდი სამუშაოები მიდის სამეცნიერო კვლევით ცენტრში ამ მიმართულებით. ეს არის, ისე გამეორდები უპირველეს ჩვენი ამოცანა, მათი დახასიათება, კატალოგიზაცია, კატალოგში შეტანა, ეს კატალოგი როლისთვისაც ყველასთვის ხელმისაწვდომი და აქედან უკვე დაიწყება შერჩევა. იმიტომ რომ ბევრი ისეთი ქართული ჯიშების თვისებები გამოარჩევს ამ კულტურებს და დაინტერესება იქნება. ბოლო-ბოლო ტურიზმი ვითარდება, ხო? ჩვენს ტურისტებს უნდათ გაიგონ ქართული მსხალი, ქართული ვაშლი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ის მარკეტინგული თვისებებით ხასიათდება, ეხა ახალი ჯიშები მოსავლიანობით ამ კულტურებს თავის ღირსებები აქვს. თუნდაც გემოვნული და თუნდაც თქვენ ჩამოთვალეთ. ხო, ნუ ჩვენ გვიყვარს ქართული, ხო, ქართული უფრო გემრიელი იქნება. გიორგი, აი ხშირად ისმის ესეთი საკითხი და უკვე პრინციპში წლებია და ამას სტატისტიკაც აჩვენებს, რომ სოფლები იცლება, ახალგაზრდები ძირითადად მოდიან დიდ ქალაქებში. ეს არ ამარტო საქართველოს პრობლემა, ეს ზოგადად სოფლიოში არის ესეთი შიდა მიგრაციის, რომ ახალგაზრდას მიდის ქალაქში, ზოგი ბრუნდება, ზოგი რჩება ქალაქში და ამ შემდეგ.
მაგრამ აი რამდენად თქვენ პროგრამებში ჩართული არიან ახალგაზრდები, ნუ ჩვენ ნახეთ სანდრო და არაერთი ვთქვათ მსგავსი თემები გაგუშუქებია, მაგრამ რამდენად უწყობს აი ესეთი დონორების მხრიდან იგივე სახელმწიფო პოლიტიკის სწორი მიმართულებით გატარება იმას, რომ ახალგაზრდები ჩაერთონ სწორედ ესეთ პროგრამებში და ახალგაზრდები დაუბრუნდნენ რაღაც სოფლად ცხოვრების სისტემას. ჩვენი საგრანტო კონკურსის ერთ-ერთი კრიტერიუმი, რომელიც საკმაოდ მაღალი ქულით ფასდება, არის ახალგაზრდების და ქალბატონების ჩართულობა. ანუ ჩვენ შემოსული წინადადებებიდან, როდესაც ვაფასებთ საგრანტო კონკურსში, ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ თუ ვისაც აკმევს და თქვათ ახალგაზრდებს ასაკმევს, ქალბატონებს ასაკმევს. ასევე ჩვენი გრანტის მიმღებების კონტრაქტუალური ვალდებულება არის სტაჟირების პროგრამა და ახალგაზრდების დასაქმება და ეს ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ როგორც თქვენ აღნიშნეთ, რეგიონში ძალიან ჭირს კადრი, ჩვენი გრანტის მიმღებები კომპანიები მუდმივად ეძებენ ახალგაზრდა კადრებს დასასაქმებლად და ჩვენც ამით ასე ვთქვათ ვასტიმულირებთ და კონტრაქტუალურ ვალდებულებაში ვდებთ, რომ დაასაქმონ ახალგაზრდები და კონდეთ სტაჟირების პროგრამა და შესაბამისად ყველა გრანტის მიმღები ამას ასრულებს და ასაქმებს ახალგაზრდებს და საკმაოდ კარგი სტატისტიკა არსებობს ამ სტაჟირებაზე მისული ახალგაზრდების სრულ შტატში დასაქმებისა ჩვენ ბენეფიციარ კომპანიებში. სამწუხაროდ გადაცემის დასაწყისში ჩვენი სტუმრები ყოველთვის კითხულობენ რა დროა ხო და ერთ საათს ვიგებენ ხანდახან ვფიქრობთ ხოლმე რომ ეს ბევრია, მაგრამ ერთი საათიც ისე გავიტან რომ კიდე ძალიან ბევრი თემა ვერ მოვასაით, მაგრამ ყოველთვის იმედი მაქვს რომ გამონახავთ დროს. მე ვფიქრობ რომ სოფაში ბევრი ხალხი დაბრუნდა. გარდა იმისა რომ ბიზნესი გახდა სოფლად ასე ვთქვათ უფრო მოსაწონი და მისაღები, ბევრი პროგრამები კეთდება თვითონ სოფლის განვითარების კუთხით. ინფრასტრუქტურა სოფლში, გზები, საცხოვრებელი, ახლა ხელმისაწვდომობა დაუშვა კულტურასთან, საწყავი სისტემები, რა თქმა უნდა, უამრავი. და მე მგონი ამის სტატისტიკა არის, თქვენ შეიძლება ნახოთ, რომ დიდი სამუშაო მიდის და სწორედ არის, რომ სოფლს დაუბრუნდა ბევრი, ან პროგრამებმა დარეგემო მოვალი ეს, იგივე ახლა მეცხოველეობაში მიდის პროგრამა დონორებიდან. პანდემიის ფონზეც ეს ტენდენცია წარმოვიდა, რომ რეგიონში მაქსიმალურად და დიდი ყურადღება ექცევა. ეხლა ჩვენ ვიცით, იმიტომ რომ ერთ-ერთი ასე ვთქვათ ორგანიზაცია, რომელიც აი ამ პროგრამების უკან დგას, ხარდამჭერი არის სამეცნიერო კვლევით ცენტრი, იმიტომ რომ ჩვენგან გადის პასუხები ანალიზზე, ჩვენგან გადის ჯიშებზე, ჩვენგან გადის ინტეგრირებული დაცვის მეთოდებზე რეკომენდაციები და აი რაოდენობის მიხედვით ვცნობთ, რომ ცოცხლდება, ანუ სოფელში გამოცოცხლდა ასე ვთქვათ ისევ ბიზნესი და ვფიქრობ, რომ ბიზნესთან ერთად სოფელმა უნდა იშოვოს ფული, მაგრამ პარალელურად სოფლის განვითარებაც არის შესაძლებელი, იმიტომ რომ ახალგაზრდებს თუ იქ ჭირდებათ თეატრი, კინო, გართობა, ანუ ყველა ის ხელმისაწვდომი საშუალება რითაც შეიძლება. ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ცივილიზებული მიდგომა, რომელიც ყოველთვის აღმოჩნდა სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარებაში. დიახ, ამიტომაც დაერქვა ამ პროექტს. ინტერნეტი ჭირდებათ, რა თქმა უნდა, კარგი გზები ჭირდებათ და დაბრუნდება ხალხი. მე მგონი, რომ სოფლის ცხოვრება დღეს ჯობია, ვიდრე ქალაქში. ყოველ შემთხვევაში, ჩემი აზრი ასე თქვა. მეც ვფიქრობ, რომ ასეა, იმიტომ რომ მე ძალიან სიამოვნებს ხოლმე იქით, რომ დიდი მადლობა, რომ გამონახეთ, რომ და გვეწვიეთ. მადლობა. უფრო ღიად ვისაუბროთ აი ამგვარი ტიპის შეხვედრებზე. ყოველ კვირეული დისკუსია პირდაპირ აგროგარემოში. რამდენად შეიძლება გაერთიანების შემთხვევაში უფრო ნაკლები დანახარჯით, მეტი მოგების მიღება. თუ ამას ჩვენ გამოვიყენებთ სწორად, ჩვენ როგორც თქვენ ბრძანეთ, შეგვეძლება ჯერ დავაკმაყოფილოთ პირველ რიგში საკუთარი ადგილობრივი ბაზარი და შემდეგ უკვე ვიფიქროთ ექსპორტზე. კვირის მთავარი ამბავი ვრცლად და სიღრმისეულად, თქვენი ჩართულობით. ერთადერთი თავდაცვის საშუალება ცირეგლეხობის კონკრეტიკაზე ვილაპარაკოთ. ფართო მასებმა უნდა გაიგონ. დარეკეთ პირდაპირ ეთერში და დასვით შეკითხვა თქვენთვის აქტუალურ საკითხზე. პირდაპირ აგროგარემოში.